ორი მძიმეავად მყოფი ძმა ეპილეფსიისა და შიმშილის საშინელი შეტევებით იტანჯებიან. თითქმის ყოველ დღე 11 წლის ნიკას და 14 წლის ანდრიას ძლიერი კრუნჩხვები აქვთ. მეგობრებო, ბიჭებს სასწრაფოდ ჭირდებათ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი წამლები, რომლის გარეშე შეტევები კიდევ უფრო ძლიერად განუმეორდებათ. უფროს ქალიშვილს ანას მეტყველების დეფექტი აქვს, მაგრამ დედას ლოგოპედთან წასაყვანი ფული არ აქვს. დედა ბავშვებს მარტო ზრდის. ყველაფერი გაყიდა, რაც ჰქონდა, რომ ბაჟებისთვის ემკურნალა და ახლა პროდუქტებისთვის ძლივს ყოფნის ფული. საბრალო ქალი მძიმე სასოწარკვეთილი ცდილობს ავადმყოფ ბავშვებს სიყვარული, სითფო და მზრუნველობა არ მოაკლოს, მაგრამ სამწუხაროდ ბიჭების სამკურნალოდ მხოლოდ სულიერი ძალები არ არის საკმარისი. უზარმაზარი მატერიალური რესურსია საჭირო. კრუნჩხვის საწინააღმდეგო ძვირად ღირებული პრეპარატები, საკვები, რაც ბიჭებს მოაძლიერებს, რეაბილიტაციები, ამის თანხებს დედა ვერაფრით ვერ მოიპოვებს. ჩვენი დახმარების გარეშე ვერ გაუმკლავდება. წამები არ აქვს, ჩვენ ძმერ წამარი ჭირდებათ. ჭირდებათ პაპესი, საჭმელი არ გვაქვს საკმარისი, საჭმელი ჭირდებათ. საეპოზიციო ჭამდი, სადა საჭმელიც ვარ ქონდა, ფული არ იყო იმის საყიდერი. მაგას კიდევ ჭამდი, შევწებოდით სამივე. ეხა გვა კინისაწონები, მეც ქანაობ. შკაფები არა, ასე მარტია, აც არაფერი არა საწმაქანა, აც საჭირო არაფერი არა ბინაში. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.